მთავარი ქორეოგრაფია საქართველოს ქორეოგრაფის ამაგდარის ორდენის კავალერი ელენე დვალიშვილი. ის მუშაობს ქალაქ ხონის სამუსიკო სკოლაში ფორტეპიანოს პედაგოგად. 2019 წელს მან მუშაობა დაიწყო სანიმუშოს სახალხო ანსამბლის კიმედის ქორეოგრაფად. 2020 წელს დაამთავრა თბილისის კულტურის ინსტიტუტი ქორეოგრაფიის სპეციალობით. ანსამბლის სამხატვრო ხელმძღვანელია დავით ვარანიძე. ბრავო დავით. დავით ვარანიძე 2003 წელს დაამთავრა ქალაქ ქუთაისის აკაკი ვასაძის სახელობის კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებელი ქორეოგრაფიის სპეციალობით. 2018 წელს დაამთავრა თბილისის კულტურის ინსტიტუტი ქორეოგრაფიის განხრით. ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. მიღებული აქვს საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენი და არის ქართული ქორეოგრაფიის დესპანი. ახალი ანსამბლის მიერ შესრულებული იქნება ცეცხლოვანი ცეკვა მთიულური.
გმირთა არაგველთა ძვლების მარანში მნახველო შოთას ლექსო სანუკვარო ხელი ხელს აგოგმანებელო და ილიას დიდოს სიბრძნევ მარადჟამს ჩაუქრობელო შენ უკუდავო ფიროსმანო მრავალფერთა დამხატველო და აკაკის ტკბილო ჩანგო ბულბულით მგალობელო დიდო ვაჟავ მთის არწივო ამაყო და ქედუხრელო და არაგვის ტალღებივით ძლიერო და უშფოთველო ცხეთაში სვეტი ცხოველო ულამაზეს აფხაზეთის ქართლისაგან გამთიშველო ამ დიდებული მიწაწყლის უსამართლოდ გამყოფელო ვერაგული თავდასხმებით ქართულ მიწის აღმომფხვრელო საფლავიდან ქართულ ძვლების უმოწყალო გამომთხრელო ბეტკრული და გატანჯული ჩემი ტურფა საქართველო არ იქნება არასოდეს მტერო შენი სამფლობელო არ გაწყდედა არ დაეცე შენ მამულო სანატრელო გაბრწყინდი და აღორძინდი უძლეველო საქართველო Thank you.
კონტექსტი. საუკუნის მოცემავე, ბატონი ფრიდონ სულოვანიძე. რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი, მოღვაწე, ნიკოლო ფიფანძის პრემიის ლაურეატი, ბერლინის საერთაშორისო ფესტივალის, ბერლინალეს გრანპრის მფლობელი, ასევე ოქროს არწივის მფლობელი. Mai ასევე მიიღო საქართველოს საუკეთესო კინომსახიობის წოდება და საქართველოს კოლორიტის წოდება. წერალთა აკადემიის აკადემიკოსი, ბატონი გივი სულცარუმიძე. წალუბოს საპატიო მოქალაქე, ბატონი იურა ტორაძე. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის ამაგდარისა და ბრწყინვალების ორდენის კავალერი, ბატონი ნუგზარ კაბანაძე. საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილე, ქალაქ თბილისის საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარე, საქართველოს ქორეოგრაფიის ამაგდარისა და წყინვალების ორდენის კავალერი, ბატონი კახაბერ მარკოიშვილი. საქართველოს ქორეოგრაფიული მოღვაწეთა კავშირის, იმერეთის, რაჭა ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის რეგიონალური კავშირის თავმჯდომარე, სუხიშვილების ყოფილი მოცეკვავე, საქართველოს დამსახურებული არტისტი, წერალთა, მეცნიერთა და ხელოვანთა აკადემიის წევრი, ქორეოგრაფის რაინდის ორდენის კავალერი, ბატონი ჯეირან გოგინარა. აკაკი ვაშაძის სახელობის კულტურულ საგანმანათლებლო სასწავლებლის პედაგოგი, დავით უშვერიძის პრიზისა და ოქროს მედლის მფლობელი, ქორეოგრაფის რაინდი, ბატონი ალფაზი ლოქაძე. საქართველოს ქორეოგრაფიული მოღვაწეთა კავშირის, სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე, ქორეოგრაფიის ამაგდარის ორდენის კავალერი, ბატონი გოჩა აბანაძე. ორგანიზაცია და კომპანია ნატალის დირექტორი, ქალბატონი ნაირი იკაბიძე. მუსიკალური და ქორეოგრაფიული საზოგადოების გამგეობის წევრი, ქორეოგრაფის მწყინვალების ორდენის კავალერი, თემურ ფირცხალავა. Lazuri!
ცეკვა მუსიკის გარეშე წარმოუდგენელია. მე მინდა მადლობა გადავუხატო ჩვენს აკომპანიატორებს. დიდხანს ისმოდეს თქვენს მიერ დაკრული მუსიკის ჰანგები შემოძვირფასებო. უგრესი მადლობა, თუ შეიძლება გავაკვირდეთ აპლოდისმენტებით. Mers, batem la adunjuhatis. Adlova Zuhvit, Horis Kulturis Centris Direktors, Halbaton Milner Ionias da, Muadgiles Baton Mikhail Rukhadzes. Aseve Kulturis Centris, Vela Tanashrovi.
Ti nam je i to de, pa še bo patare bo, da ti ne bo,
Mato mșoblebo, devlo, cemebo. Ișadro trocaila pe de câteva emisiuni, imistuiz, rom cartuni sunieleva boinspot. Rom cen, dau carcot mozaleva, kale mi smima. Bavșima mozaleva da carcot șobli smima. Zaletot, gau napugat, moran urat. Ișadro tro, cartuni cerva, amat felopel, cekidat. Divis, divi bazo baut. Îmi doboră, este din tbili simpor, este mompere pe alimați. Ada ce urmă prin pirovnă, ada ce urmă prin adamenă. Ce mă givi, ce ne da, au, e mă și vișlomă, sunt niște în zamșin. Eu îi argă la mea loc, dacă te bun. Suhi și li s-a ansamblit și eu îi da, lasca la scriași. Pentru a mâni din mers, lasca la și. Acum ce nici eu. Pugărarul în Italia, pugărarul în ansamblit. Atunci, tot smegele, aici să dă daie bună partea. Lasca la stiară, și pot merge. Aici n-a să daie bună. Deci, bă, deci, bă, mi-i zrengi. Nimic la, bă, la smogilă, ce-o treia de lucre, nimic la isa în samri. Doamne, sunt des vișile de minte, smogilă, ce-o ce mă cargă. Deci, s-a urmile, da, bă, o ce-te, o ce-te, deci, ce partea de cea mai sare, că sunt care a zis, ce-a mai sare, că Ale din ce am văzut că sunt minte mobilă, sunt minte rezolvă, sunt minte de cam schimbă. Ne-am gândit, nu ca ai zis, dar minte, minte, ansamblu, un aibus, minte, asta e pus argia, un aibus, minte, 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 ansamblu, aus, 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 minte, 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 Vian senaze, tergeri vicepuia, vec aldubo ili gaciva, da fom sada aldubo šoris, zalian didi nebubrovi skidi gado, didma, pedagogma, da argema lasma, argema kartulma, suligo radijerma, da mišma nebobarma, divi galadozma, čemu, čemu ma, temu dangate, čemu ma, tazbir libardelijerma, da ekla, Din sasulet și gara să ta cioni pata la zga, argi ați, argi calpele, argi musicos, dar argi honele, sau namaz. Să cartelos coreograf ta capșiri, vici gamte oba da colegia, ansam imers, agil toms, adulie rebis, sigeli, coela se tibi, cuțuleva, magli ereba da stipu arunia. Magli urmi s-a rugat. Ola, pe ce fame vorbe. Mina pe două luci, ce-am dat-o drumosul pe oameni de trec, dar usuroiz, iubiși Roma, dați seama în casă iar. Am obținut la mă lua și rămânii și cătit au prundeva, rămânii pe la fere mari. Am văzut să-l măbit, al dat-o nebun, al dat-o nebun. Mulțumesc, eu ați vă mă gata u hato. Pirul ai ambal șops, odhvotsta, totkhmet monatiles, akarian, sakartvelos sobli, mozutilebi, shuataoba, patarebi da, debi utan, debi pirul kurselebi, romlebats, memgoni, rad shesatsvebloba iko, maksimaluri gamoavlinis. Uditeci mazloba mi gaselo, moukhato, titulaum shopes, romlebats, polomde damit gavetita, Am stat Gerard, iteru, polom de damit gebi. Didi matloba, titoul Pentagans. Asele udite si matloba, mobza neburst umrez. Paton, piton sula beric, asta titoul ceamobza neburst umaz. Ida gata uhado udite si matloba, mobza neburst atuiz. Asele honis municipatin balicatis merias, da? Havela im adamians, vin, tagua fase. Mobza, dita, Dago esari, bugurma simatloba titoul Pentagans. Is
Teatris administrația asta, pe las, vinți, fel și cu ce am, vinți, să-l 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 și cu ce am, v